ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. დავით საგანელიძე საპარტნიორო ფონდის ხელმძღვანელი გვერდება პირდაპირ ეთერში. შუადღემში დოის პატრონო დავით, ბოლო პერიოდში საპარტნიორო ფონდმა თუ მეშლება შემისწორეთ, შექმნა კლინიკების მართვის კომპანია და ასევე მუშაობთ კვლევებზე, რომლებმაც ამა თუ იმ რეგიონის პოტენციალი უნდა შეისწავლოს. ამ ფორუმის ფარგლებში ქონდა თუ არა საშუალება პოტენციურ ინვესტორებთან გესაუბრათ და კონკრეტული პროექტები გაგეცნოთ მათთვის. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მაქვს საშუალება ჩვენს ტელემაყურებელს ვესაუბრო მართლა ძალიან გრანდიოზული ფორუმის შესახებ და სანამ თქვენ კითხვას უპასუხებ, თუ შეიძლება 2 წუთით მინდა ჩემი განწყობა გამოვხატო. უდიდესი პროექტი ერთი გზა ერთი სარტყელი, რომელშიც ყველა სახელმწიფო ცდილობს თავისი ადგილი იპოვოს, მიმაჩნია რომ დღეს დავწვდე ამაში კიდევ ერთხელ, რომ საქართველოს ძალიან წარმატებული და გამარჯვებულია. იმიტომ რომ დღეს გამოსვლისას ალბათ გქონდა ჩვენს მაყურებელს საშუალება მოესმინა ევროპელი, აზიელი, არაბული სამყაროს წარმომადგენლების ძალიან მაღალი პირების გამოსვლა და მათი შეფასებები საქართველოსთან დაკავშირებით თუ რა საინვესტიციო გარემო აქვს ქვეყანაში და როცა მათი მხრიდან ვისმენდით ჩვენ პუნქტებს თუ რატო უნდა გააკეთო ინვესტიცია საქართველოში და თუ რატო უნდა იყოს საქართველოს ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე ფიგურა ამ უდიდეს 21 საუკუნის პროექტში მათი მხრიდან მოსმენით ჩემთვის ეს იყო ძალიან დიდი სიამაყის საფუძველი იმიტომ რომ საქართველოს მიდის სწორი გზით საქართველოს თავისი ადგილი დაემკვიდრა ამ დიდ პროექტში. ეხლა რაც შეეხება თქვენ კითხვას. რა თქმა უნდა მაქსიმალურად ვცდილობთ ჯერ მოდი სამედიცინო მიმართულებით წავიდოთ, ჩვენ განვავითაროთ ის მიმართულება, რაც მთავრობამ დაგვავალა, მოგეხსენებათ საპარტნიორო ფონდს გადმოეცა 3 კლინიკა, ყოფილი რესპუბლიკური სამავთყოფო, ყოფილი ონკოლოგიის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრი და ბავშვთა ინფექციური. უნდა გითხრათ, რომ მასიური პრივატიზაციის ფონზე, რაც ჯანდაცვის სისტემაში მოხდა, სახელმწიფოს ფაქტიურად ეს 3 ობიექტი დარჩა ძირითადი და ძალიან რთული ამოცანა გვაქვს, ერთ-ერთი ურთულესი, რომ ამ 3 სამავთყოფოს ბაზაზე შევქმნათ სახელმწიფო სამედიცინო მომსახურების თანამედროვე ევროპული სტანდარტების ცენტრები. ამოცანა რთულია, ჩვენ პირველ რიგში ვეძებთ ოპერატორს ჯანდაცვის ამ სფეროში ვინ იქნება და ვინ ჩაერთვება სახელმწიფოსთან ერთად, იმიტომ რომ PPP მოდელი სახელმწიფოსა და კერძო თანამშრომლობის ალბათ ერთ-ერთი კარგი მოდელი ჯანდაცვის სფეროში განხორციელდება. თუმცა უნდა გითხრათ, რომ ჯერჯერობით ახლა დღეს დაიწყო ფორუმი და ამ მიმართულებით კონკრეტული საუბარი არ გქონია, თუმცა ზოგადად ძალიან ბევრს მუშაობთ ამ მიმართულებაზე. ეხლა მქონდა მე დღეს შეხვედრები უმსხვილეს ბანკებთან და ერთ-ერთი ამოცანაც დაფინანსების ეს სეგმენტია, მაგრამ ჩვენთვის მანდ მნიშვნელოვანი ჯერჯერობით ოპერატორია. რაც შეეხება სხვა მიმართულებებს, როგორც თქვენ ბრძანებთ, როცა საპარტნიორო ფონდმა ეს ბოლო რამოდენიმე თვეა აიღო კიდევ სხვა ფუნქციას და ამოცანაც, რომ შეარჩიოს საქართველოს რომელ რეგიონში რომელი წარმოების განვითარება, რომელი ინდუსტრიული სფეროს განვითარება ყველაზე მიზანშეწონილი, რომ ჩვენ მაქსიმალურად მოვიცვათ ყველა რეგიონი, განსაკუთრებით მთიან რეგიონებში განვავითაროთ ინდუსტრიული ნაწილი, რომ მოსახლეობის მიგრაცია შევაჩეროთ და რომ ჩვენ გავაკეთოთ ბიზნეს პროექტები და შესაბამისად ჩვენს ბიზნეს პროექტზე მოვიწვიოთ უკვე ინვესტორი. აქამდე ხო როგორ იყო საპარტნიორო ფონდი თან მოდიოდა კომპანია, მოდიოდა ბიზნესი და ამბობდა რომ მე მაქვს ეს პროექტი და თქვენ თუ დააფინანსებთ და უпростоრად თქვენ თუ შემოხვალთ პარტნიორად, ჩვენ როგორც ბანკი პირდაპირ არ ვაფინანსებთ. ეხლა პირიქით, ვინაიდან ბიზნესები უფრო ერთმანეთს გავს, ყველა რაღაც ერთი მიმართულებით მიდის და ნაკლებადაა რეგიონებიდან საინტერესო პროექტები, ჩვენი ეს შვილობილი კომპანია, რომელიც როგორც გითხარით, რამოდენიმე თვეა მუშაობს უკვე რეგიონალური განვითარების ჭრილში იმ ახალ მიმართულებებზე, რომელიც საქართველოში განვითარებული სამწუხაროდ ჯერ არ არის, მაგრამ ქვეყნისთვის არის სტრატეგიულად ძალიან მნიშვნელოვანი. ბატონ დავით, საკმაოდ წარმომადგენლობითია ჩინეთის დელეგაცია ფორუმზე და პრეზენტაცია და ბევრი მიმართულებით გამოდგა. ბატონო, უკაცრავად. საკმაოდ წარმომადგენლობითია, თქო, აზიის ქვეყნებიდან, ჩინეთის დელეგაცია საკმაოდ წარმომადგენლობითია ფორუმზე. თქვენ როგორც თქო, აქტიურად თანამშრომლობთ ჩინურ მხარესთან, მაგალითად CEFC, იგივე ფონდი,
რომელიც საპარტნიორო ფონდთან ერთად უნდა შეიქმნას, იგივე პორტის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის მმართველი კომპანია. დღეს უნდა გაფორმდეს ხელშეკრულებები ჩინურ მხარესთან, 3 კონკრეტული ხელშეკრულება. ამ ხელშეკრულებებს თუ შეგიძლიათ გითხრათ უფრო დეტალურად და მოგვიყვეთ სხვა სახის რაიმე ახალი ინტერესი ხო არა აქვს ჩინურ მხარეს სხვადასხვა სექტორებში და მიმართულებებში. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ მართლაც ძალიან გამახარა იმან, რომ ჩვენი მოწვევით ძალიან ბევრი კომპანია ჩამოვიდა. 50-ზე მეტი კომპანია, რომელიც უშუალოდ ჩემი და საპარტნიორო ფონდის პირადი მოწვევით ბრძანდებიან აქ და უნდა გითხრათ, ეს კომპანიები, რომლებიც უდიდეს როლს თამაშობენ არა მხოლოდ ჩინეთის, არამედ ალბათ მსოფლიო ეკონომიკის განვითარებაში და ფინანსების სფეროში. აქ არის როგორც საფინანსო ინსტიტუტები, ბანკები, ასევე უშუალოდ სხვადასხვა დარგის კომპანიები. ერთ-ერთი არის სწორედ კომპანია CFC, ჩინურად კომპანია ხუასინი, რომელთანაც ჩვენ ალბათ გახსოვთ მაისის თვეში, როცა ჩინეთის პრეზიდენტის სი ძინპინის ორგანიზებით იყო დიდი ფორუმი Belt and Road პეკინში, მაშინ მოვაწერეთ იმ დღეს იმ ფორმატში ხელი, მაშინ მემორანდუმს, რომ შეგვექმნა ერთობლივად 50 მილიონი საწესდებო კაპიტალით ერთობლივი ფონდი, საპარტნიორო ფონდსა და კომპანია ხუასინს. უნდა გითხრათ, რომ კომპანია ხუასინი არის და ითვლება შანხაის ნომერ 1 კომპანია CDD-ით, აღარ ვსაუბრობ ეხლა მათ მოცულობებზე და მიმართულებებზე. მაშინ მოეწერა მემორანდუმს ხელი და დღეს უკვე გვაქვს საშუალება, რომ ეს პერიოდი ძალიან აქტიურად მუშაობდით სტრუქტურაზე, მუშაობდით თემებზე, მუშაობდით მენეჯმენტის ჯგუფის შექმნაზე და მათ ფუნქციებზე. დღეს უკვე კომპანიის დარეგისტრებას მოვაწერთ ხელს და კომპანია, რომელიც ამოცანა იქნება მხოლოდ საქართველოში ხაზს უსვამს, მხოლოდ საქართველოში ინვესტიციების განხორციელება და საწესდებო კაპიტალი იქნება მხოლოდ საკონდენსაციო წერტილი, რომლის გარშემოც უნდა მოხდეს რეალურად დამატებითი ინვესტიციების მოზიდვა სხვადასხვა სფეროში. ძირითადად ჩვენ ვფიქრობთ, ეს იყოს ინდუსტრია, სოფლის მეურნეობა, ტურიზმის განვითარება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა ბატონო დავით, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს. ამის გარდა ეს არის ყველაზე დიდი პროექტი, 2 მემორანდუმის დონეზე იქნება კიდე დღეს ხელმოწერილი, დღეს და ხვალ. ამის შესახებ სხვა დროს ვისაუბრებთ. კი ბატონო, გენადი არულაძე შემოგვიერთდება რამდენიმე წუთში, რომელთანაც ვისაუბრებთ ამ თემებზე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისათვის, თუმცა ბოლოს მაინც კითხავთ, ეს კითხვა მაწუხებს არ დაგემშვიდობებით, მოკლედ რომ იპასუხოთ, რაჭა ჩემო სიყვარულო ორის გადაღებებთან დაკავშირებით რაიმე სიახლე ხომ არ არის, საპარტნიორო ფონდი გეგმავდა ამას. მე ისე მინდა დავაზუსტო დღესაც კითხეს, რომ ეს არ არის რემეიკი რაჭა ჩემო სიყვარულოს. ეს იქნება მესამე ფილმი, რომელიც სლოვაკი და ქართველი ხალხის მეგობრობაზე, ურთიერთობებზე, ისტორიაზე აგებული. გახსოვთ, ერთი იყო შეწყვეტილი სიმღერა, შემდეგ იყო რაჭა ჩემო სიყვარულო და მესამე გვინდა ანალოგიური ამ ორი ერის, ორი ქვეყნის მეგობრობის შესახებ გაკეთდეს ფილმი. სცენარი დაწერილია და შესანიშნავი სცენარია, მთავარი როლის შემსრულებლები დაახლოებით გამოკვეთილი არიან და არ ვისაუბრებ შინაარსზე. რა თქმა უნდა იყოს შიგნით ქართული სიმღერები, ქართული ტრადიციები, ქართული ისტორია და დაფინანსების თემაზე ვუშაობთ. არ გავუსწრებთ მოვლენებს, ისე ვამბობ, ეს არ არის რაჭა ჩემო სიყვარულო. ეს არ არის რემეიკი, ეს არ არის მისი გაგრძელება სერია მეორე, სერია ნომერი 2, მაგრამ ისევ ამ ორი ერის, ორი ქვეყნის მეგობრობას შეეხება. თუმცა ცუდი არ იქნებოდა გაგრძელებას და მეორე სერიას. დიდი მადლობა დავით საგანაძის საუბრობდას. ცუდი არა, მე სიამოვნებით ვნახავდი ამის გაგრძელებას, მაგრამ მე ამის სპეციალისტი არა ვარ. სცენარის ავტორებმა და რეჟისორებმა ასე მიიღეს გადაწყვეტილება. რემეიქს კიდე სხვა პრობლემებია, ყოველთვის და ის სხვა. კი ბატონო, დავით საგანაძე იყო საქმის კურსდომარი, მადლობა მას.